კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მედია კავშირი ობიექტივი განაგზობს პირდაპირ ეთერში მაუწყებლობას, თქვენ უყურებთ და უსმენთ ობიექტივის ღამის სტუდიას, მე ჟურნალისტი ვონდო ძინარაშვილი ვარ. ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილის სტუმარია საქართველოს პარლამენტართა პალატის თავმჯდომარე ბატონი კობა ამირხანაშვილი. საღამოშვიდობისა ბატონო კობა, ძალიან საინტერესოა, ძალიან კარგია, მისასალმებელია, რომ პარლამენტართა პალატა შეიქმნა და პარლამენტის ყოფილი წევრებისთვის რაღაცას არსებობს საკრებულო, ასე ვთქვათ, საკრები ადგილი, სადაც ერთმანეთს გაუზიარებენ მოსაზრებებს. მაგრამ ჩვენი საუბრის თემა არის საკონსტიტუციო რეფორმა და პარლამენტის ყოფილი წევრების, ყოფილი დეპუტატების იგნორირების საფუძვლები. მოდი ასე დავარქვათ ამ თემას. მე ვიცი, რომ ძალიან ბევრი პარლამენტის ყოფილი წევრი უკმაყოფილოა იმით, რომ ბევრ პოლიტიკურ პროცესში ისინი არ მონაწილეობენ. მე დიდი ხანია ვსაუბრობ ამ საკითხებზე ობიექტივის პირდაპირ ეთერში და ვამბობ, რომ არ შეიძლება პოლიტიკოსები, რომლებსაც აქვთ გამოცდილება, მრავალწლიანი გამოცდილება, მათ შორის შეიძლება თავიანთ პროფესიაში ძალიან წარმატებული ადამიანები არიან, მაგრამ მათი ეს პოლიტიკური გამოცდილება არ უნდა დაიკარგოს სახელმწიფოსთვის. ნებისმიერი სახელმწიფო მოხელის, რომელიც სხვადასხვა პერიოდში მუშაობდა, ყველა უნდა ჩადგეს სახელმწიფო სამსახურში. ნებისმიერი პარტიის მმართველობის პერიოდში. ანუ ჩვენ გვჭირდება ძალიან ბევრი სახელმწიფო კაცი, რომელიც სახელმწიფო ინტერესებით იხელმძღვანელებს და ძალიან მნიშვნელოვანია ამ ადამიანების მონაწილეობა ამ პროცესებში. მე ძალიან გამიკვირდა მართალი გითხრა და არ მოველოდი, რომ საკონსტიტუციო კომისიის მუშაობაში რაღაცა საკონსულტაციო, ასე ვთქვათ, ჯგუფის სახით მაინც მონაწილეობას არ მიიღებდნენ პარლამენტის ყოფილი წევრები, თუნდაც პარლამენტართა პალატის ფარგლებში ვით შეთანხმდებოდით, რომ უნდა ყოფილიყავით ამ საკონსტიტუციო კომისიაში. ამ განხილვებში აქტიურად არ მონაწილეობთ. ეხლა ჩვენ გვაქვს მუდმივი რუბრიკა საუბრები კონსტიტუციაზე და სწორედ ამ თემაზე მინდა ვისაუბრო. რატომ მოხდა ასე, რომ საქართველოს პარლამენტის დღევანდელი ხელმძღვანელობისთვის თქვენ პარლამენტის ყოფილი წევრები არ აღმოჩნდით ის ადამიანები, ვისთვისაც ჭკუა უნდა ეკითხა, რაღაც გამოცდილება გაგეზიარებინათ ამ ახალგაზრდებისთვის. იქ ძველი გაზრდებიც არიან, მაგრამ მაინც გამოცდილება არ აქვს ძალიან ბევრს, ხო? მოგესალმებით, ბატონო ბონდო, მივესალმებით თქვენ ტელემაყურებელს და მსმენელს. მადლობა მინდა გითხრათ, რომ ამ საკითხი დაინტერესდით, ხედველობაში მაქვს პარლამენტართა პალატა. სამწუხაროდ უკვე 2 წელი ხდება, რაც ეს არასამთავრობო ორგანიზაცია არსებობს. მანამდე იყო მცდელობა, რომ გარკვეულ ჯგუფებს შეექმნათ წინამოწვევის პარლამენტის წევრების გარკვეული არასამთავრობო ორგანიზაციები, მაგრამ ეს იყო ბოლოს ყველაზე სერიოზული, ასე ვთქვათ, პრეცედენტი, რომელმაც ყველა გააერთიანა და ყველა პარლამენტის წევრი, ვისაც ჰქონდა და აქვს სურვილი, ეს რამდენიმე ასეულ კაცს მოიცავს, დაწყებული 90 წლის მოწვევის პარლამენტიდან 2016 წლამდე, ანუ გასულ პარლამენტამდე, მეორე მოწვევის პარლამენტის ჩათვლით, აქტიურად არიან ჩართული აი ამ პარლამენტართა პალატის საქმიანობაში და უნდა გითხრათ, რომ როგორც თქვენ ბრძანეთ, საუბრები, კერძო საუბრები და მე ძალიან ბევრ ადამიანთან მიწევს საუბარი, არა მარტო ჩვენ ოფისში, ისედაც ბევრ ადგილზე ხვდებით და ყველა ასეთ გულისწყივებს გამოთქვამს იმის თაობაზე, რომ ამ ხალხს არ აქვს საშუალება, არ მიეცა იმის საშუალება, რომ მოახდინონ გარკვეულწილად თავის თვითრეალიზაცია ცოტა რთული სათქვამია, მაგრამ იმ კარგი და კეთილი გამოცდილებების, ასე ვთქვათ, სრულად უანგაროთ, რომელიც ჭირდება სახელმწიფო მშენებლობას. ეხლა თქვენ ძალიან დიდი ხნის ჟურნალისტი ბრძანდები დამსახურებული და მრავალმა ხელისუფალმა გაიარა თქვენ თვალწინ და აკვირდებოდით ვინ როგორ იქცეოდა რანაირად. ეხლა რა თქმა უნდა ზოგიერთ პარლამენტის წევრი არც მოისურვებს, რომ კიდევ რაღაც მსგავსი რამე ღონისძიებაში მიიღოს მონაწილეობა, ჩაერთოს ან განხილვებში, იმიტომ რომ თავის ძროზე პარლამენტშიც იყო ძალიან ინერტული და ბევრი ისეთი ადამიანიც იყო ჩვენს გვერდით და ჩვენს მერეს და ჩვენამდეც, ვინც საერთოდ არც შეხებაში წავყოფილა კანონებთან, მაგრამ ძალიან სერიოზული ჯგუფი ადამიანების ყველა მოწვევის დროს იყვნენ აქტიურები და ამ ადამიანებს უნდათ, რომ თავისი მონაწილეობა მიიღონ აი ამ განხილვებში, განსაკუთრებით თორსა საუბარი არის კონსტიტუციაზე, რომლის მიღების დღიდან, პირველი დღიდან მოყოლებული დღემდე ეს ხალხი ჩართული იყო ამ საკონსტიტუციო ცვლილებების და მიღების პროცესებში. თვითონ მე პირადად თქვენ მონამორჩილს 99 წელს რო იყო ცვლილებები, რამდენიმე ცვლილების ავტორი გახლავართ მე თვითონ და ჩემთან ერთად ძალიან ბევრი კოლეგა.
რა აღარ ვიძახი 95 წელს როგორი ასე ვთქვათ პერიპეტიებით მოხდა გახსოვთ ამ თვითონ კონსტიტუციის შეკვეცება როგორ მოახერხა ედვარდ შევარდნაძემ და მიუხედავად იმისა რომ იყო ძალიან რთული პოლიტიკური სიტუაცია ძალიან რთული შიდა პოლიტიკური ასე ვთქვათ გადანაწილებები შიგნით იმ პარლამენტში მაინც მოახერხა და მაინც კონსენსუსით ხარს უსვავ აი ამ ჯგუფების აი ამ პოლიტიკური ჯგუფების კონსენსუსით მოახერხა ეს სამწუხაროდ დღეს ეს ასე არ არის სამწუხაროდ არ არის პარლამენტართა პალატა რა თქმა უნდა გონიერი ადამიანი ამას უნდა ცუდი სიტყვა ვიყენებდე ამოყენებდა ეგ ძალიან ცუდი სიტყვა მაგრამ აი აუცილებლად უნდა თანამშრომლობდეს ამასთან მით უმეტეს გასული პარლამენტის წინამორბედის პარლამენტთან კორზეთის თავმჯდომარის ერთად ჩვენ მოახერხეთ პარლამენტში შიგნით ეზოში არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის სპეციალური სივრცის შექმნა ძალიან კარგი ოფისია ვებერთელა თავის პატარა და დიდი სააქტო დარბაზებით სადაც უნდა ყოფილიყო არასამთავრობო ორგანიზაციების ასე ვთქვათ ინტეგრირება შეხვედრა დეპუტატებთან და ასე შემდეგ სამწუხაროდ ამ პარლამენტშიც როგორც წინა პარლამენტშიც და იმის წინა პარლამენტშიც თავისთავად მე ხლა არავის არ ვაკლინა მაგრამ სულ ერთ და იგივე ყველას უცნობელი რამდენიმე სამთავრობო ორგანიზაციის ხალხი დადის შეუზღუდავად და ნუ წარმოუდგენელი რამე ეს ცუდია როგორც საკუთარ სახში ამ ხალხს აქვს რომ გადახედოთ თვითონ შინაგანი წესით საშუალო დაშვების უფლებაც კი აქვს ამ არასამთავრობო ხელმძღვანელებს ნუ ნონსენსია წარმოუდგენელი რამე მაშინ როცა პარლამენტის წევრები რომელმაც სისხლიჩა აქციას შეიტყვიან უამრავი კანონის მიღებაში თვითონ გაიტანეს და ამ კანონების რეალიზაცია ხდება დღეს აი ამასაც საერთოდ არაფერ შეხებულობაში არ არის ეგ ძალიან ცუდია და დაუბრუნდები ამ კონსტიტუციასთან აი თქვენი შეკითხვის პირველ ნაწილს პროცესებში აღნიშნებენ სამწუხაროდ ის ადამიანები რომელსაც საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის აქცია ხელი მოწერილი ანუ ადამიანების დიდი ნაწილი ძალიან დიდი ნაწილი ვინც თავის დროზე სახელმწიფოს მართვაში მონაწილეობდა კანონების მიღებაში კონსტიტუციის შემუშავებაში და კონსტიტუციის მიღებაში მონაწილეობდა აბსოლუტურად ჩამოშორებულია სახელმწიფოს მართვის და კანონშემოქმედებით პროცესს რაც თავისთავად ну ეხლა თუ ადამიანი პარლამენტარიან არის კენჭისყრაში მონაწილეობას ვერ მიიღებს და ამა თუ იმ კანონს ან კონსტიტუციას ხარს ვერ დაუჭერს მაგრამ მის კენჭისყრამდე მიტანაში კენჭისყრამდე სანამ მიიტანენ ამ კანონს იქნება თუ კანონში ცვლილებას თუ კონსტიტუციაში ცვლილებას მანამდე უნდა მონაწილეობდნენ ეს ადამიანები ამ პროცესში იმიტომ რომ არ შეიძლება გამოცდილების იგნორირება ცოდნის იგნორირება არ შეიძლება სამწუხაროდ ეხლა აი მაგალითად ჩვენი მეოთხე მოწვევის პარლამენტი ხო როცა კონსტიტუცია იქნა 95 წელს მიღებული თქვენ ძალიან კარგად გახსოვთ რამხელა პერიპეტიები იყო და რთული იყო მეოთხე მოწვევის პარლამენტმა დაახლოებით 800-მდე კანონი მიიღო დღედაღამე მუშაობდით და თითქმის ის რაც არსებობს ეს კანონმდებლობა საქართველოში კონსტიტუციიდან გამომდინარე რაც შესაბამისობაში უნდა ორგანული კანონები კოდექსები და ეს უამრავი კანონი დღედაღამე მუშაობდით ეს ყველაფერი ჩვენ ხელში შეგავლია იმის შემდეგ თითოეული კანონი და კოდექსი თუ დაიწერა დანარჩენი ის არსებობს და იმის შესწორებები და ასე ვთქვათ გადაკეთება ვისაც როგორ მოვა თავის ხასიათზე ხდება ამის ასე ვთქვათ მორგება ეს არის ძალიან ცუდი ჩვენ პარლამენტართა პალატამ მიუწერეთ პარლამენტის ხელმძღვანელობას ეხლანდეს როგორც კი გამოცხადა რომ უნდა ყოფილიყო კომისია მაგრამ სამწუხაროდ ვერ მოხერხდა არ ვიცი რის გამო იყო ეს დროის უქონლობის გამო იყო საიტნოტი იყო თუ რა იყო არ ვიცი ნუ ისეთ არის უხერხულია უბრალოდ რომ საკონსტიტუციო კომისიაში საქართველოს პარლამენტართა პალატიდან არ იყოს წარმომადგენელი და იყოს სხვა არასამთავრობოები მიხვდით მაშინ არც ერთი არ უნდა იყოს რა თქმა უნდა აქ უნდა იყოს პოლიტიკური პარტიები პირველ რიგში ესე არის ასეც უნდა იყოს მაგრამ თუ არსებობს არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები სექტორების პირველ რიგში უნდა იყოს პარლამენტში პარლამენტართა პალატა უნდა იყოს რა თქმა უნდა სამწუხაროდ ეს ასე არ მოხდა მიუხედავად იმისა რომ იქ რამდენიმე ძალიან გამოცდილი ეგრეთ წოდებული კონსტიტუციონალისტები ქვია ეხლა მოდაში ასე ქვია ყველა ერქმენ კონსტიტუციონალისტებს ასე ქვია რა ვიცი ეხლა არიან თუმცა კარგი იყო რომ ასეთი ჩვენი კოლეგები პალატის სახელით და პალატის სახით ყოფილიყვნენ წარმომადგენლები ეს თვითონ კონსტიტუციას წაადგებოდა იმიტომ რომ დღეს რო ხედავთ იმდენი ლაფსუსია და იმდენი რაღაცები არის ამ კონსტიტუციის პოლიტიკურ პროცესს წაადგებოდა სახელმწიფოებრიობას წაადგებოდა ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ მემკვიდრეობითობა და თანმიმდევრულობა გარკვეულწილად დავიცვათ შევინარჩუნოთ და შემდგომ გადავცეთ მომავალ თაობებს როგორც იგნორირებას უწევენ ყოფილ პარლამენტარებს ასეთივე იგნორირება ემუქრება დღევანდელ პარლამენტარებსაც სამომავლოდ ხო მაგალითი ეს არის გოდორია ცნობილია აი ეგ ამასეთ ერთ გადაცემაში თქვია ზუსტად პარლამენტში თქვია გოდორი გახსოვთ მეთქი აი გოდორი გახსოვთ ბავშვობაში იყო ესეთი იგავი და წაიკითხეთ თქვენც მოგიწევთ თქვენც ასევე წაგიღებენ და დადებენ იქ არ შეიძლება აი ეს წიგნი რომელიც თქვენ გადმოგეცით ხო ეს არის მნიშვნელოვანი წიგნია და ჩვენს მაყურებლებს უთხრა ეს არის
ენციკლოპედიური გამოცემა შეიძლება ასე ითქვას, შეიძლება კი ნამდვილად ასეა. საქართველოს პარლამენტის წევრები 1990-2015 წელი 25 წელი შესრულდა საქართველოს პარლამენტარიზმის ისტორიიდან და აი ეს არის პარლამენტარიზმის 25 წლის თავისადმი მიძღვნილი ძალიან კარგი აკადემიური გამოცემა, სადაც პარლამენტის ყველა მოწვევის, ყველა წევრის ბიოგრაფია, მათი ფოტოსურათებით და უპირველესად ძალიან დიდი მადლობა ბატონო კობა ამ წიგნისთვის, ამ საჩუქრისთვის. ყველა ჟურნალისტს უნდა კონდეს ეს წიგნი. მე არ ამგონია რომ საქართველოში ყველა ჟურნალისტს კონდეს ეს წიგნი, ამდენიც არ არის დაბეჭდილი ასაკვირველია. მე თუ ვინმეს დააინტერესებს ჩემს კოლეგებს კონკრეტული პარლამენტის წევრის ბიოგრაფია, შეგიძლიათ დამიკავშირდეთ და მე ამ წიგნის მიხედვით გაგაცნობთ ამ ჩვენი დეპუტატია, მან წარმოადგენს. რომელი მოწვევის დეპუტატი იყო, რომელ წელს დაიბადა, რა პროფესიის არის და ასე შემდეგ. უნიკალური გამოცემაა მართლაც და დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ამ წიგნის გამოცემისთვის და ამ წიგნის ჩემთვის ჩუქებისთვის. ბატონო ბოლდო, მე ამ წიგნით კიდევ ერთხელ წინადადებით ვიტყვი და დავასრულებ, გამოვხატე ჩემი დამოკიდებულება ინსტიტუტის, როგორც პარლამენტარიზმის, როგორც ინსტიტუტის მიმართ, მოგწონს, არ მოგწონს, დღეს თავი მოგვაქვს, უნდა ინტეგრაცია მოხდეს ამ ქვეყნის სტრუქტურებში, ეს ამას მაინც 25 წლიანი ისტორია აქვს, თუ არ დავიწყეთ 1921 წლის აი ამ მოვლენებს რაც მოხდა სამწუხაროდ. ძირითადად მაინც 90 წლიდან დაიწყო ჩვენი ისტორიის უახლესი ისტორიის ასე ვთქვათ აღქმა და ესეთი დამოუკიდებლობის მოპოვება აი ეს პერიოდი და აი ეს ყველაფერი მანდ არის გადმოცემული და როდესაც თვითონ ამ პალატას რო არსებდით თქვენ თავში ბრძანეთ ასეთი ის რომ შეიქმნა ვიცით რა დღესდღეობით სამწუხაროდ ამ პარლამენტართა პალატას პროფკავშირების და ესეთი როგორც დამგზავრების ბიუროს ფუნქცია აქვს სამწუხაროდ იმიტომ რომ ჩვენი კოლეგები ხშირად მილიან ამ ქვეყნიდან და ნეკროლოგებს ვაქვეყნებთ და ერთმანეთს ვაგებინებთ და დავდივართ ამ დროს ეს რა თქმა უნდა ესაც უნდა იყოს იმიტომ რომ ყველა სიკვდილის შვილები ვართ მაგრამ იმ ხალხს ვისაც უნდა აქტიურად ჩაერთოს უნდა მონაწილეობდეთ აუცილებლად ჩვენ უნდა დავდიოდეთ სკოლებში ჩვენ ვაკეთებთ უნდა პოპულარიზაციას ვერ წარმომიდგენე ახლა წინა მოწვევის ასეულობით პარლამენტის წევრთა რო დაждები და განიხილავ აი ამ კონსტიტუციის პროექტს იმას უფრო მეტი ფასი ექნება თუ რო დადიხარ და შენი ძალით მოყვანილ ხალხი რო ყავს დარბაზში მოყვანილი ნუ ახლა ვერანაირ კრიტიკას ადმინისტრაციული რესურსის გამო ხო მახსენდება ჩვენი სკოლის დროს ახლა თქვენ ახალგაზრდა ხართ მე მახსოვს რომ ჩვენ სკოლებში რო ვიყავით დადიოდნენ ხოლმე პარტიიდან მოდიოდნენ გვიტარებდნენ 22 ყილების 20 ყილების მასალების გაცნობა რაღაც ამის რამეს აგონებს თუმცა მაინც უნდა გითხრათ რომ მაინც წინ გადადგმული ნაბიჯია რომ ხალხი მაინც უყურებს რომ მაინც ხდება განხილვა ეს მაინც ძალიან დიდი პოზიტივია ტელევიზიით გადაიცემა ძალიან დიდი პოზიტივია მაგრამ შიგნით რომ ჩავიხედოთ ცოტა რთული სიტუაციაა მე მინდა რომ ახლა გამიჩნდა ეს აზრი ასე ვთქვათ და ვთხოვო საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს და საკონსტიტუციო კომისიის თავმჯდომარეს ბატონ ირაკლი კობახიძეს რომ საყოველთაო სახალხო განხილვების ფარგლებში ერთი შეხვედრა, ერთი დღე, ის რამდენიმე საათი რაც აქვს მას ძალიან დატვირთული რეჟიმი აქვს პარლამენტის თავმჯდომარეს გამოყოს და პარლამენტართა პალატის წევრებთან ერთადაც განიხილოს ძალიან კარგი ის გადასინჯვის პროექტი. ძალიან მნიშვნელოვანი იქნება და ეს ამ პარლამენტისთვისაც და მომავალი პარლამენტებისთვისაც ძალიან მაგალითი იქნება იმისთვის რომ არ თანმიმდევრულობა და მემკვიდრეობითობა არსებობს ეს არის მთელი არსი ეგ არის რომ უწყვეტობა იყოს ჩვენ რომ ჩავდივართ სხვა ქვეყნებში და ვათვალიერებთ და განახებენ ხოლმე თავიანთ წინამოწვევის პარლამენტის ასე ვთქვათ გამოფენებს ისტორიას ახლა ინგლისის მრავალსაუკუნიანი ისტორია ხო ჩვენ გვინდა რომ ეს 25 წელით დავიწყო და გავაგრძელოთ თუმცა ის პირველი მოწვევა რასაც ვეძახით ჩვენ პირველ პარლამენტს რასაც ვეძახით ხო და შორის იმას პარლამენტი ერქვა, შორის პარლამენტი ერქვა, იმიტომ აი დოკუმენტებს როცა ამ წიგნზე მუშაობდი, ძალიან საინტერესო დოკუმენტებს წავაწყდა და იქ ასე ქვია. ეხლა სიტყვას ამხანაგი ცოტა ცუდი სათქმელი, ეხლა მე ვიღებს რო ვთქვა ამხანაგო ბომბო რო გითხოთ, ვიღაცას ეწყინება. ამ დროს მაგალითად ექვთიმეთ აყავაშვილი იყო პირველი ამხანაგი წოდებით. პარლამენტში იყო პირველი ამხანაგი. ეხლა ვთქვა ამხანაგო რომელიმე მინისტრს რო ვთქვა, ეწყინება. ან ვთქვა ასე ამხანაგი ექვთიმეთ აყავაშვილი. ხო ამხანაგი. არა და ასე მიმართავდნენ მაშინ. რა არის ამაში ცუდი ახლა ძალიან კარგი მიმართვა და მე მაგალითად ბატონზე უკეთსაც მომწონს ამხანაგი მიმართვა იმიტომ რომ ბატონი ცოტა სხვანაირად ასოცირდება ახლა ბატონები დღეს ახლა ფულიანი ხალხია სამწუხარო და ჩვენ ერთხელს უფრო არისტოკრატია იყო არისტოკრატია ისე რომ სამწუხაროდ ყველაფერი ასე იცვლება ისე რომ კარგი იქნება თუ ამას ხარზა უჭერს ბატონი ირაკლი და ჩვენ ვახერხებთ შეხვედრას
მოვლენ პარლამენტის წინამოწვევის დეპუტატები და მე მგონია ძალიან საინტერესო და კონსტრუქციული გახილვა იქნება და აღარ გვექნება ცალ-ცალკე კულუარული ლაპარაკი მიერეკავენ ურეკავთ ხვდებით და მე მგონია კარგი იქნება. არის დიდი დარბაზები, გააჩნია რამდენი ადამიანი იქნება, შეიძლება პარლამენტში გაიმართოს ეს შეხვედრა. შეიძლება პრობლემა არის შენობაში სადმე რამდენი ადამიანი შეიძლება ჩვენთანაც გავმართოთ. ჩვენ ამის პრობლემა არ აქვს. კი, მე ვფიქრობ, რომ აი ამ იდეას გადასცემენ ბატონ ირაკლი კობახიძეს და რატომღაც მგონია, რომ ის გაითვალისწინებს. ძალიან კარგი იქნება სოთაშორის. ეხლა დავიწყოთ საუბარი უშუალოდ კონსტიტუციაზე ბატონო კობახიძე. რა არის ამ კონსტიტუციაში, რომელიც ცვლილებაა თქვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი, რამაც შეიძლება სამომავლოდ საქართველოს უახლეს ისტორიაში გარკვეული ცვლილებები, უახლოეს მომავალში გარკვეული ცვლილებები გამოიწვიოს. რაც შეიძლება აბსოლუტურად მიუღებელი იყოს მომავალში საზოგადოებისთვის და რასაც შეიძლება დაეფუძნოს საზოგადოების განვითარება პერსპექტივაში. ბატონო ბონდო, ეხლა არ დაგიმალოთ და აქ რომ მოვდიოდი, მე ვიცოდი რომ ახლა ჩვენ პოლიტიკაზე ვსაუბრობთ, ვერაცდები რომ აუცილებლად ვილაპარაკო ყველაზე მძიმე მომენტზე, რაც დღეს პოლიტიკურ სივრცეში დღეს განიხილება, ეს არის კონსტიტუცია და კონსტიტუციური პროექტი. რა თქმა უნდა, რამდენიმე მომენტი არის ისეთი, რომელსაც მე მგონი, ჩემი გადასახედიდან ძალიან პოზიტიური არის და მე ამას ხოლმე მივესალმები იმ ტალღის ფონზე, რომელიც ტალღას დღეს არის აგორებული, ეს ეხება იმ ჩანაწერს ახლა ქორწინების შესახებ, ეს ჩემი პირადი მოსაზრებაა და თუნდაც მარტო ამიტომ ღირს ამ კონსტიტუციის მხარდაჭერა, რომ თუნდაც ეგ იქნება გაჟღერებული, თუმცა სხვა რამეს ყოველთვის შეიძლება შეიცვალოს. ეს ძალიან პოზიტიური მომენტია, იმიტომ რომ მე ვხედავ რა ხდება თლიანად ქუჩაში, ქალაქში და მე ამით არავის უფლებას არ ვაკენებ, რა თქმა უნდა, ყველას თავისი არსებობის უფლება აქვს, მაგრამ დღეს ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ისეთი მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რომ აი დღეს უყურებთ სხვათაშორის ერთ-ერთ გადაცემას უცხოეთის არხზე, სადაც ერთჩვიანებზე შემოაქვთ ძალიან სერიოზული დაბეგვრა და ორზე პროგრესულად ხდება, ასე ვთქვათ, მის შემცირება, ძალიან კარგია. ჩვენ ვართ ერი, რომელიც პრაქტიკულად გადაშენების პირზე ვართ. ძალიან ცუდი სტატისტიკა არის, ძალიან ცუდი დინამიკაა და ამიტომ ჩვენ ამას ხელი უნდა შევუწყოთ. ეხლა ვიღაცა ალბათ მის ფენზე ეტყვის რომ რას ლაპარაკობს, ეს ამ ხელის კაცის სიცოცხლეს ლაპარაკობს, კონსტიტუციაში სანაწერი რომ რატო შეუშლის ან შეუწყობს ხელს ქორწინების იმას. რა თქმა უნდა, არც შეიძლება არ შეუშალოს, არ შეუწყოს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იმ თავარს მაინც არ გააფუჭებს, რაც არის ჩვენი თავარი უმთავრესი ღირებულება, ეს არის ოჯახის ღირებულების, ასე ვთქვათ, თლიანობის და მის ტრადიციული ფორმის შენარჩუნება. ეს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას. ამ კუთხით და არა დემოგრაფიის კუთხით. ამ თემასთან დაკავშირებით პოლიტიკური სპექტრიც და საზოგადოებაც ფაქტობრივად შეთანხმებულია. ნუ თუ არ ჩავთვლით რამდენიმე გამონაკლის, ასე ვთქვათ, და ეს ანგარიში ჩასაგდებიც არ არის, ასე ვთქვათ. ბატონო ბონდო, მომწონს რომ ამაზე არის შეთანხმებულები, სხვათაშორის პოლიტიკური პარტიებიც კი, რომლებიც ახლა ორბიტაზე აღარ არიან და გაქრენ, მათგანაც ვიცი. სხვათაშორის რომ ამაზე წინააღმდეგები არ არიან და კი ბატონო, ახლა მე ჩანაწერი იცით რომ კონსტიტუციაში ჩანაწერი აღარ იქნება პარლამენტის ადგილმდებარეობის შესახებ. თბილისი არ ეწერება და ქუთაისი არ ეწერება. ახლა ამაზე ის არის ბევრი საუბრობს, მაგრამ არ საუბრობენ არსობრივად რატო არ იქ მე ვნახე ამ კონსტიტუციის იმაში ძალიან ბევრი ისეთი ხვრელები და თუ გნებავთ მე ამას ვიტყვი ძალიან მოკლედ. აი მაგალითად ჩანაწერი ქუთაისი რატო აფუჭებდა ამ საქმეს. დაუშვათ არის საომარი მდგომარეობა. საომარი მდგომარეობის დროს პარლამენტმა იცით რომ განიხილოს და ამტკიცოს და დაუშვათ მოხდა ისეთი რამე რომ პარლამენტი ვერ შეიკრიბა ქუთაისში. ეხლა მე ვიცი ახლა კონსტიტუციონალისტები ვინც მისმენენ და ფეხბურთს არ უყურებენ, მე თქვენ რომ როგორ იქ არ წერია შენ ხო განათლებული კაცი ხარ, პროფესორი, დეპუტატი, იქ არ უნდა წაიკითხო რომ საგანგებო მდგომარეობის დროს ეს იქ ბოლო იქ წერია, მესამე პუნქტი არის. იცით რა, საგანგებო დროების გამოცხადების დროს კი ბატონო იკრიბება ნებისმიერ ადგილზე, თუ გინდა ბოსტონში შეიკრიბებიან ან ფერმაში, მაგრამ საგანგებო მდგომარეობა ხოლმე გამოაცხადო. აი საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებისთვის უნდა შეიკრიბოს პარლამენტი და როგორ უნდა შეიკრიბოს პარლამენტი იქ სადაც არ უნდა შეიკრიბოს. ხედავთ როგორ ის არის, ვითომაც არაფერი და ყველაზე ხო არიან პროფესორები ამ საქმის კონსტიტუციონალისტები, ხო? გამორჩათ ეგ რომ არ შეიძლება, ამიტომ ის ჩანაწერი რომ აღარ იქნება ქუთაისი თუ თბილისი თუ ადგილმდებარეობა მითითებული, ეს არის ძალიან კარგი და სწორი გადაწყვეტილება და ნურავის გული ნუ დაწყდება. თორე იყოს ქუთაისში კი ბატონო, გინათელავში დამუშავება, მაგრამ ჩანაწერი პრობლემატური იყო და კარგია რომ ეს ამოიღეს და არ იქნება ჩანაწერი. ამიტომ ნუ ინერვიულებენ დაწყებდნენ. ნუ კონსტიტუცია მაინც მუდმივი დოკუმენტია და იქ არ უნდა იყოს ისეთი ჩანაწერები, რომელიც გარკვეულ პრობლემებს ქმნის. ხელბურკის უკავს ეხლა ძალიან კარგი არის ჩანაწერები, რომელიც ხდება თვითონ ქვეყანაში სახელმწიფო რო ხდება სოციალური ეგრეთ წოდებული ადამიანის უფლებებთან დაკავშირებით, რაც იყო პრაქტიკულად იგივე გამოდის, მაგრამ ძალიან აი რამდენჯერ წავიკითხე, რამდენჯერ გადავიკითხე ხელა ახლა ხო ეხლა ტერმინია ჩავიკითხე და ვერ გავიგე რა ეს
აი პრეზიდენტი, პარლამენტი, პრემიერი ვერ დავალაგე. არ ვიცი ახლა შეიძლება მინდა განათლება და გონება არ მაქვს, ვერ დავალაგე, ვერ წარმოვიდგინე. ამ თემაზე საგანგებოდ ვისაუბროთ, მაყურებელი მობილურით გვიკავშირდება, მას მოусმინოთ და ეს თემა მართლაც ძალიან საინტერესო. ერთ-ერთი ყველაზე სადაო თემა არის პრეზიდენტის არჩევის წესი და სახელმწიფო ინსტიტუტების უფლებამოსილების გამიჯვნის წესი კონსტიტუციაში. დიახ, გისმენთ, პირდაპირ ეთერში ხართ. დიახ. საცხარო ტექნიკურად ვერ ხერხდება, ვერ შემოდის ზარი. მოდი ასე დავსვამ ძალიან მარტივად შეკითხვას. პრეზიდენტი უნდა აირჩიოს ხალხმა, თუ უნდა აირჩიონ ხმოსნებმა? იცით რა შეესახმე? აი ხმოსნებიც არ მომწონს მე ბატონო ბონდო რა. ნუ ხმოსნები არიან საქართველოს პარლამენტის ყველა წევრი, ასეა კონსტიტუციაში. არა, საკმარისი ეგრევე. აფხაზეთის და აჭარის ავტონომიური რესპუბლიკების უმაღლესი საბჭოების წევრები, ყველა და ასევე მე უკვე გაუგებარი ჩანაწერი კეთდება უკანასკენ არჩევნებზე თვითმმართველობიდან, რეგიონული პრინციპებიდან, რომელსაც ცესკო დაამტკიცებს და გაუგებარი რამეა რა. ესეთვე გაუგებარი არის, როგორც ახლა ძალიან ცუდი რამე არის, ალბათ ამაზე ცალკე ვილაპარაკოთ, მანდატებზე ცალკე ვისაუბროთ, მაგრამ აი ამ არჩევნებთან დაკავშირებით ასეთი პრეზიდენტი როგორც ახლა არის, ასეთ უფლებამოსილების, გინდა ხმოსნებმა აირჩიონ და გინდა საგარეჯოში ბირჟაზე არანაირი განსხვავება არ აქვს, არაფერი მნიშვნელობა არ აქვს, არაფერი ლეგიტიმაცია არ ექნება და არანაირი უფლებები არ ექნება. მე პირადად მაგალითად მომხრევა რომ საქართველოს იყოს საპრეზიდენტო მმართველობის ქვეყანა. არანაირი პრემიერ-მინისტრი არ უნდა იყოს საერთოდ და უნდა იყოს პირდაპირ წესით არჩეული პრეზიდენტი, არანაირი და იყოს როგორც იყო ადრე. ანუ როგორც დაუბრუნდეთ 95 დიახ, ეს იყო გაცილებით მოქნილი და გაცილებით ის. აი ნახეთ რა ხდება ახლა ეგრეთ წოდებული დისკრეცია და მე უფლებები აქვს ამის იმას კი ბატონო პრეზიდენტს ამის უფლებები აქვს კი ბატონო. მე მიდის ეგრეთ წოდებული შეთანხმებები ქართული სიტყვებით მიყვას ხოლმე საუბარი. არ მიყვარს რო თქვა რომ შეგნებულად არ ხმარობს სხვა სიტყვებს არ მიყვარს სენსიტიური ჯობე რო თქვა გზნობიარი ხო ჯობე ამიტომ ქართულად რო თქვა საჭირო არის ამა თუ ნორმატიული აქტის დროს შეთანხმება მთავრობა წარუდგეს ამ მთავრობასთან შეათანხმოს და პრეზიდენტი მოაწერს ხელს ვეღარ გავიგე იცით რა არის ძალიან რთული სიტუაცია განსაკუთრებით ძიო მდგომარეობა არის ბატონო ბონდო საომარ მდგომარეობებს თუ წაიკითხავთ საომარ მოქმედებებს ძალიან რთული სიტუაცია ვერაფრით ვერ გაიგებ რა ხდება ვერ გაიგებ და ეს ღმერთმა დაიფაროს ეს იმხელა ლაფსუს გამოიწვევს იმხელა კაზუსი იქნება და იმხელა წინააღმდეგობა იქნება რომ ჯერისედაც რეზერვკეთებლები ვარ და რას წარმოვადგენთ ხო უკვე ნახეთ აი 2008 წელს რა ხდებოდა ყველაფერს უფროსი იყო და ყველა ჩასული იყო სამოქალაქო ვერ გაიგებდი რა ხდებოდა მე ეს ყველაფერი ჩემი თვალით ნახე და ვიცი რთული სიტუაცია იყო ამიტომ არ ვარ და ამ ვერტიკალში მიუხედავად იმისა რომ სუპერ საპრეზიდენტო რესპუბლიკა იყო მაშინ დიახ მით უმეტეს ეხლა იმ ხელისუფლების და სუპერ მართლაც ასე იყო მაგრამ რა ხდებოდა ეხლა უკვე თქ რა ხდება ესე იგი როდესაც არის საომარი მდგომარეობა თითქოს უმაღლეს თავარსარდალთან გადაეცელი უფლებამოსილება კი და თავდაცვის საბჭო იქნება მაგრამ მანამდე მას არ არის შეთათბირო ორგანო უშიშროების საბჭო აღარ არის ანუ ინფორმაციას იღებს აღმასრულებელი ხელისუფლებისგან პრემიერ-მინისტრისგან და შემდგომ უცბად საომარ მდგომარეობას აცხადებს პარლამენტი და ეს არაინფორმირებული ადამიანი თქვათ ასე პირდაპირ სათავეში უნდა ჩაუდგეს თავდაცვის საბჭოს. საომარ მდგომარეობას ხდება პრემიერ-მინისტრი ეუბნება პრეზიდენტს და პრეზიდენტი მე გააქვს პარლამენტს და პარლამენტი იმიტომ თქვიდა რომ შეიძლება ქუთაისში ვეღარ ჩააღწიონ მეთქი ვერ ჩავიდნენ ხდება ყველაფერი ხო უნდა იფიქრო მრავალ წლების მერე რა იქნება ღმერთმა დაგვიფაროს ხო ეგეთი მსგავსი მე იქ არის კიდევ ერთი ასეთი ჩანაწერი აი საომარ მდგომარეობას აი არ ვიცი ახლა ამ ხალხმა ან ვერ წაიკითხა რა ჯერდება იმიტომ აი კარგი თქვენ რომ იქნებ დაგვიზახონ და შევხვდნენ და ვეტყოდეთ კაცო იქ წერია ასეთი რამე რომ საომარი მდგომარეობის დროს ქვეყნის უმაღლესი მთავარსარდალი არის პრეზიდენტი. დიახ, სახელმწიფოს მეთაური. დიახ. სახელმწიფოს მეთაური. ასე წერია და მას ემორჩილება სამხედრო ძალები. კი. ჯერ ახლა ვერ გაარკვევს სამხედრო ძალები რა არის და შეიარაღებული ძალები. მოდი რა იყოს სხვა რა შუაშია. ჩაწერე სამხედრო შეიარაღებული ძალებს რომ ამბობ შეიარაღებული ძალების განმარტებაში ეს არის ის საქმე უწყებო და ქვეუწყების და უწყებრივი ყველა ვინც იარაღის ქვეშა არა თავდაცვის სამინისტროს ეს არის შინაგან კონსტიტუციაში ახლა მოქმედში წერია შინაგან საქმეთა სამინისტროს ეს არის სხვები არ წერია კი ბატონო ის არის მომრავლდა ხო აი ახლა უკვე რა ხდება მე ის წერია რომ გარდა იმ შემთხვევებისა როდესაც არის საომარი მოქმედებები სტიქიური უბედურებები და ასე შემდეგ აქ უკვე პრემიერ-მინისტრს და პრეზიდენტს არავინ არ ეკითხება. ანუ იმეორებს
საომარი მოქმედებები არ არის კაცო თავში წერია რომ საომარი მოქმედების დროს ამას ეხებაო და აქ კიდე იმეორებს საომარ მოქმედებას აქ რო ეწეროს ბატონო ბუნდურო მარტო აი ამ პულჩა მე ჩაიხედე და თქვენ ნახეთ მარტო რო ეწეროს 74-ია თუ მე-12 მოხლე აღარ მახსოვს იქ რო ეწეროს რომ გარდა სტიქიური ან ეპიდემიებისა კი ბატონო აღარ გვინა პრეზიდენტი არაფერი და თავრობა ამას აკეთებს გასაგებია მაინც უწერია საომარი მოქმედებები და თუ საომარი მოქმედებებია მაშინ პირველში რო უწერია ამ წინადადების თავში ის ხომას გამორიცხავს ანუ კონსტიტუციაში ყველაფერი უნდა ეწეროს გარკვევით არა წინააღმდეგობაში არ უნდა მოდიოდეს ერთი მოკლე მეორე ერთი აბზაცი მეორე აბზაცი ამ გამორიცხავს და ასეთი რამე რამდენიმე ვნახე მე თვითონ მარტო რა ეხლა ვიყარ კონსტიტუციონალისტი მაგრამ ეხლა ქართული ლიტერატურული ენა ძალიან კარგად ვიცი და ძალიან კარგად მასწავლებდნენ და ასე ვისწავლე ამიტომ ძალიან ბევრი რამე არის დასახვეცი ალბათ როცა ასეთი დოკუმენტი გამოდის და მთელი საქართველოს უყურებს და მოსახლეობა ცოტა კარგად უნდა დაწეროს ვის წეს ალბათ ამიტომაც არ დაბეჭდეს ეს დოკუმენტი და არ გაავრცელეს ალბათ აი დაიმახსოვრეთ აი ჩემი ისა საქართველოს მოითხოვა ხალხმა რომ დაგვიბეჭდეთ ეს და ისე გაავრცელეთო ასე ზეპირად მოგელაპარაკებით დაწერილი წაგვაკითხეთ საიტებზე და აი ბატონო ბოლდო აი დაიმახსოვრეთ ეს რაც მოგასცენ შეიძლება იმდენად მნიშვნელოვანია რომ მე მგონი ეს უნდა გაასწორონ აუცილებლად რა კეთილი მე ხა მაცნობებენ რომ ბატონი რეზო ამაშუკელი გვიკავშირდება ცნობილი პოეტი და საზოგადო მოღვაწე პირდაპირ ეთერში ბატონო რეზო საღამოშიდობისა გამარჯობა გამარჯობა ბატონო ეხლა მე ბევრს დროს არ წაგართვებ მე ჩემი მოსაზრება შეიძლება არავის საერთოდ აღარ ნიშნავს მაგრამ ერთად მე თქვი მიწასთან დაკავშირებით მე ჩამოყალიბებული კატეგორიული მოთხოვნა არის ჩემი რომ მიწას ეს ეხლა ერთ თემაზე მინდა მე რასაც არასოდეს არ დავეთანხმები იმიტომ კი არა რომ მე რომელიმე ეს ჩემი კომპასი ხანიკით იხრება და ხანაკეთ აბსოლუტურად სხვა რამეს ვამბობ მე რომ იწერ ამ კონსტიტუციაში პეტრე ხართუპავლე რომ ესე იგი მავალებ რომ გინდა თუ არა ესე იგი მე ვიარო იქით და ესე იგი კანონის სიმაღლეზე ახავს ესე იგი რომ მე უნდა მავალდებულებ რომ ვიარო ხელი შეუწყო ევროპისკენ შეარუ იქნებ ხვალდაზე რა ხდება რატომ ჩვენ არ ფიქრობთ იმას რომ ყოველ წუთი იცვლება ეს სოფლიო ყოველ წამს ამიტომ ასეთი რაღაცები ჩაწერა არ შეიძლება კონსტიტუციაში ეხლა მე სხვა სიღრმეებში აღარ წავალ არც მაგის ნევრები მაგ და არც მაგის თანაკ უბრალოდ არ შეგიშლით ხელს ბრძოლაში მაგრამ ეს აუცილებლად უნდა მეთქვა და ვიმეორებ მე რამდენჯერ ნუ რავი ნუ მისაზღვრავს მე წინასწარ ესე იგი და ნუ მიკანონებს ხვალდაზე ჩემ ერთს არ დაჭირდება ეს კაცმარიცის იმიტომ რომ ჩვენ ვართ ისერი რომელსაც ბეთის ხიდზე გვივლია და ყოველთვის უნდა ფიქრობდეთ და ვიყურებოდეთ იქითკენ რომელიც უფრო უკეთესი იქნება რომელიც ბიოლოგიურად გადაარჩევს ჩემ ქვეყანას და რა ნუ მიკანონებს ნუ რა იმას რომ გინდა თუ არა იქით ვიარო სადაც მაგათ მოეფრიანებათ ეგრე არ არის ამის თქმა მინდოდა მე კეთილი ძალიან დიდი მადლობა ბატონ რეზო ძალიან დიდი მადლობა ბატონი რეზო ამაშუკელი საუბრობდა ობიექტივის ღამის სტუდიის პირდაპირ ეთერში ბატონო კობა მივადექით ერთ საკითხს კიდე მაგრამ მე მინდა მაინც პრეზიდენტთან დაკავშირებით ეს თემა დავასრულო და შემდგომ უკვე საგარეო პოლიტიკის განსაზღვრის აღნიშვნა კონსტიტუციაში დღევანდელი ეს გადაწყვეტილება ქართული ოცნების ხელისუფლების რომ პრეზიდენტი აირჩიონ ხმოსნებმა და არ იყოს პირდაპირ წესით არჩევა ეს განპირობებულია აუცილებელი გარემოებით თუ გარკვეულწილად პიროვნული ფაქტორიც თამაშობს აქ გარკვეულ როლს მე მინდა შეგახსენოთ განცხადებები როდესაც ჩვენ მოვისმინეთ რომ თუ კი პრეზიდენტი ასეთ წინააღმდეგობას გაუწევს ამ საკონსტიტუციო ცვლილებებს მაშინ ჩვენ ამას ავამოქმედებთ უკვე 2018 წელს თუ არა და ავამოქმედებთ შემდგომი არჩევნების დროს 2023 წელს მოუწევდა ხო ეხლა უკვე პირდაპირ არის ჩანაწერი გაკეთებული მიუხედავად იმისა რომ პრეზიდენტი სცენაზე ზის იქ მონაწილეობს ამ პროცესებში და ყველაზე ადრეც დაიწყო კონსტიტუცია ყველასიაო ამ ლოზუნგით შეხვედრები მოსახლეობასთან მაინც წერია კონსტიტუციაში რომ 2018 წელს უკვე პარლამენტი აირჩევს ხმოსნები აირჩევენ და არა პირდაპირ წესით ხალხი ძალიან დიდი მადლობა ბატონო ბონდო ამ კითხვის იმიტომ რომ ეს უაღრესად მნიშვნელოვანი საკითხია და მე არ მინდა ახლა ემოციებით ვილაპარაკო და მინდა რომ მაინც ისე სიღრმისეულად მე როგორც ვფიქრობ აი ესე ვილაპარაკო იმიტომ ეს ჩემთვის ეს ასეთი ადამიანი ვარ და ასე საუბრობ ხოლმე საქმე რაში იცით თუ ნახავთ პრეზიდენტის უფლებამოსილებას ახალ ვარიანტში
თუმცა ძველვანი ისიც იყო, მაგრამ აი ახალ ვარიანტზე ვსაუბრობ. ნუ კიდევ უფრო შეგვეცილია, მას შეგვეცილია, მაგრამ საბჭო და კი, მაგრამ ერთი მნიშვნელოვანი რამე, რომელსაც იქ შეიძლება ბევრი არც აქცევს ყურადღებას, თუ არ დაწერილი თუ არ ნახე, შეიძლება ვერ მიაქციო ყურადღება და არც მიაქციო ყურადღება უბრალოდ. პრეზიდენტს აქვს უფლება, რომ განაცხადოს ესე იგი, მას ხვალთ უფლება, თავისი დისკრეციული უფლება აქვს, რომ უცხოეთში გააგზავნოს ჩვენი კონტინგენტი, როგორც სამხედრო ოპერაციებში და შეიწყალოს და იქვე წერია აი კონტინგენტთან დაკავშირებული ხო ფრაზები. იმის მერე წერია ასეთ ჩანაწერი არის, რომ პრეზიდენტს შეუძლია უცხო ქვეყნის ჯარებიც მოიწვიოს სხვადასხვა მიზნით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არ არის მარტივი რამე, მივხვდით ხო? სულ მახსენდება 93 წელი მე. და ჩემთვის ვფიქრობ ხოლმე, ხო არ არის ამისთან რაღაცა ჩადებული, რომ ვიღაცა შეიძლება უნდა, რომ ეს პრეზიდენტი, აი უკვე პასუხობ თქვენ იმას, რომ ისეთი პრეზიდენტი ყავდეს და ისეთი პარლამენტი, ესეთი მთავრობა, რომ რასაც უნდა იმას გააკეთებინებს ლეგიტიმურად. ეს ხო არის, შეიძლება ვწდები, მაგრამ შემდეგ ხელსაც შეახოცავს ასე. რა თქმა უნდა. კონსტიტუციით ქონდა ამის არაფერი გაუძლებია ასე თქვა. ბალტინი რო შემოვიდა, როგორ შევარდნაძე თავის კამს გაუფრთხილა და იმიტომ შემოიყვანეს ბალტინი, ხო? იმის უკან რა იყო და რა ხდებოდა, არავინ არ უყურებს. რომ სამოქალაქო ომი იყო, ხოცავდით ქართველები ერთმანეთს, შუაზე იყო გარლეჯილი, ამას არ უნარყოს, მაგრამ აი ხედავთ, არ ჩანს, მაგრამ აი შევარდნაძე დაურეკა და ბალტინი შემოვიდა და აი ეს და ეს. აი ხომ არ არის ამის რამე ჩადებული. რა შეეხება თვითონ ამ პრეზიდენტის ინსტიტუტს არა თუ პარლამენტი არ იქნება ბატონო ბონდო ისეთი წესით არჩეული როგორც უნდა იყოს მაშინ მე მიმაჩნევი არასწორია როგორი წესით უნდა იყოს არჩეული პარლამენტი აი ვინ ორპალატიანი პარლამენტის შემთხვევაში შეიძლება უფრო მაღალი ლეგიტიმაცია ჰქონდეს ბატონო კობა ჩვენ გვეუბნებიან რომ პრეზიდენტი უნდა იყოს არბიტრი პოლიტიკურად ნეიტრალური. ეხლა პრაქტიკულად შეუძლებელია პირდაპირ წესით იქნება არჩეული თუ ხმოსნები აირჩევენ. ყველა შემთხვევაში კონკრეტულმა პოლიტიკურმა ძალამ უნდა დაუჭიროს ხარი ის რომ გახდეს პრეზიდენტი, ხო? სხვანაირად გამორიცხული. გვეუბნებიან რომ პირდაპირ წესით არჩევის შემთხვევაში ყველა პოლიტიკური პარტიას ეყოლება თავისი კანდიდატი და ეს დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული და პლუს აქტიური პოლიტიკური მხარდაჭერის გარეშე პრეზიდენტი ვერ გახდება კაცი. ასევე ვერ გახდება პრეზიდენტი ადამიანი რომელსაც არ ხმოსნებს შორის 30 მინიმუმ 30 მხარდამჭერი არ ეყოლება. ანუ 30-მა ხმოსნებმა უნდა წარადი არანაკლებ, ხო? არანაკლებ 30-მა ხმოსნებმა. 300-დან არანაკლებ. იმ 300-დან, ხო? და ამ შემთხვევაში პოლიტიკური მხარდაჭერა თუ ის გახდა პრეზიდენტი, გახდება იმ შემთხვევაში თუ კი ეს პოლიტიკური ძალები დაუჭერენ მხარს უპირველესად მართველი პარტია. თუ გავითვალისწინებთ, არა, იცით რა. საკონსტიტუციო უმრავლესობა უკვე იცით რა, მოდი, ბატონო მონდო, მე მაინც მინდა ასეთ რაღაცა. ის ვერ იქნება არბიტრი, აი ამის თქმა. საკითხს რომ აი 2018-ში რა იქნება. ჩვენ კონსტიტუციურ ცვლილებებს და პროექტს და კანონს ვიღებთ საერთოდ სამომავლოდ. მივხვდით რომ მე ახლა დავუშვათ ეხლანდელი მოქმედ პრეზიდენტს რომ საუბარია გინდა ყოფილა დავუშვათ. დღეს არის ხვალ არ არის. ან ხვალ თუ იქნება, მე მაინც აღარ იქნება, ხო? წესი ესეა, ნუ ყველა 2018 ჩვეულებრივ რამეა. ჩვენ ხო კანონმა მივიღოთ სამომავლოდ. ეხლა პარლამენტი შეიძლება სულ არ იყოს ასეთ როგორც ეხლა არის. ეხლა არის კლონირებული პარლამენტი სამწუხაროდ, უმრავლესობა არის კლონირებული. ერთი დაარტყავს ხელს და დამთავრდა. ასე იყო სამწუხაროდ მიშას დროს, ასე იყო მე რო ვიყავი, გრიშას დროს ხატუნათ რო თქვა და დაიღუპა ქვეყანა დაიქცა, ასე იყო მიშას დროს, ასე იყო წინა პარლამენტში და ასე მივიდოთ. ეგ არის ძალიან ცუდი. არ ვარ ასეთი რამის გაკეთება არ შეიძლება. რატო ეშინია დღევანდელ პოლიტიკურ ძალას მართლს, რომ იყოს კოალიციური მთავრობა? საპარლამენტო რესპუბლიკა ბატონო ბონდო, რო ვლაპარაკობ, გადავდივართ საპარლამენტო მოდელზე. საპარლამენტო მოდელი, ან ფილმები ნახონ, ამ კაიდერმა მშვილებმა, ან წაიკითხონ, მთელ მსოფლიოს მოვლენი. როგორც კი დასრულდება არჩევნები, ხო? ერთი მანდატითაც რომ მეტი აქვს აღებული, ეგრევე კოალიციურ მთავრობაზე ფიქრობს. ლაპარაკი არ არის უმრავლესობაზე. შეკაიდერმა მშვილო, ადექიდა კოალიციური მთავრობა გააკეთე. ნუ ეს გარკვეულ პასუხისგებლობასაც ზრდის ოპოზიციური პოლიტიკური ძალა. გასაკვირველია, როცა სტიმულს აძლევ, როცა პარტიას აქვს საკონსტიტუციო უმრავლესობა და თქვა ორი პოლიტიკური ძალა, როგორც დღეს არის. პირველი, რაც არ უნდა მოინდომოს ამ პოლიტიკურმა ძალამ, რომელიც რამდენიმე დეპუტატიც არის წარმოდგენილი, ვერაფერს გააკეთებს. მეორე, თავის ამომრჩეველთანაც გარკვეულწილად თავის მართლების საშუალება აქვს, რომ რა ვქნა ეხლა, არ ამირჩიე კაცო 10-ზე მეტი, 20-ზე მეტი და 130 კაცს რა უყომე, როგორ მოვერი. შეიძლება კოალიციაში იმ 10 კაციანს ისეთი კოალიციაში უკვე გავლენა ექნება. გადამწყვეტ მე მახსოვს, აი მოკლად კავშირი რო დაიშალა და იყო ეგრეთ წოდებული თემატური უმრავლესობა, აქეთ იყო ჟვანიას იმის გუნდი, აქეთ იყო მეორე მხარე, ეგრეთ წოდებული რეფორმატორების და მრეწველების ფრაქცია იყო პატარა აქეთ შედი. და ახლების. არა, ახლები იქით იყვნენ.
იმათთან იყო. ხო, ვინც ჯვანია გადააკენეს, იქით იყო. აქეთ იყო და ჩვენი იყო ნეიტრალური. იქ ვიყავი იმ მომენტში და მახსოვს, გადაწყვეტილებებს პრაქტიკულად იღებდა ეს ჩვენი ის ჯგუფი. ვისაც დაუჭერდა, აქაც ბევრი იყო, მაგრამ არც არ ყოფნიდა, დიახ, არც ეს არ ყოფნიდა 118 ხმა და ესეც ვერ აღებდა, ამიტომ ესენი იღებდნენ გადაწყვეტილებას. აი შემდეგ არჩევნებში შეიძლება ასე მოხდეს, რომ აი ერთმა 10 კაციანმა ფრაქციამ კოალიციური მზოს გადაწყვეტილი მნიშვნელობა მიიღოს და ძალიან ბევრი არის პრაქტიკა, რომ აი 10 კაციან ფრაქციის ხელმძღვანელისთვის და პარტიისთვისაც კი რო ყოფილიყო გარკვეულწილად კოალიციური მთავრობა, პრემიერობაც კი შეუთავაზებია გამარჯვებულ პოლიტიკურ ძალას. ეს არის საინტერესო მოდელი, ეს არის საპარლამენტო მმართველობა და არა ისე რომ იცი მაინც მე უნდა ვიყო. რაობედურება არის ამ მანდატების კიდე მითვისება. გარკვეულწილად პასუხისგებლობასაც ზრდის, რა თქმა უნდა. ცითუ და მცირერიცხოვანი ფრაქციის წევრების პასუხისგებლობა. ამით უნდა მოხდეს პოლიტიკური, ასე ვთქვათ, გაჯასახება და არა იმით რომ ფულს აძლევდა, ეგ საერთოდ ანაქრონიზმია საერთოდ, რომ პარტია რომელიც ვერ მოხდება პარლამენტში, იმას ფულს აძლევს, წარმოუდგენელი რამეა. და ამიტომ არის რომ აი ეს გაუნაწილებელი მანდატების თემა არის ძალიან რთული, არასწორია. მე ჯერ კიდევ რამდენიმე წლის წინ ასეთი მოდელი წარუდგინე მე ჩემ კოლეგებს და მინდოდა რომ ყოფილიყო აი სოთაშორის გამოსვლები იყო 7 ნოემბერს და არ მაშინ ვიზახი, მქონდა ესეთი მოდელი წარდგენილი რომ გამარჯვებული პოლიტიკურ ძალას ხო არ მიიღო გაუნაწილებელი მანდატები. ხო არ უნდა მიიღო და იმიტომ რომ თუ ვინმეს უნდოდა მისი მხარდაჭერა, მას ხას დაუჭერდნენ და რა კი ოპოზიციას უჭერდნენ მხარს, ოპოზიციას უნდა გადაენაწილებინა გაუნაწილებელი ხდება. მაგრამ უნდა ყოფილიყო არ უმეტეს 79 მანდატის. ამას თავაზობდი რამდენიმე წლის წინ მივხვდით ხო და ეხლა ძალიან აქტუალური გახდა. შეკაიდენ მომიშულო, რატო უნდა წაიღოს ხუთი მანდატები, ნუ წარმოუდგენელი რამეა. ეცით რა, ამით არ მოხდება სტაბილურობა, ბატონო ბონდო. სტაბილურობა არის მაშინ, როდესაც სხვა პოლიტიკურ ძალასთან ახდენ ასე ვთქვათ, კოორდინაციას, კონსოლიდაციას და იქნება მთავრობები რა. ქართული ოცნება 2012 წელს რომ მოვიდა, ეს კოალიციური მთავრობა არის, ყვაბარაჯანდება იყო. კი, რა თქმა უნდა. კოალიციური მთავრობა იყო. არა, საპოლიტიკურ ძალას კოალიციური არა, მოდი ასე ვთქვათ, რომ ზუსტები რომ იყო. კოალიციის მთავრობა იყო. კოალიციური როცა პარლამენტში იქნებოდა. კოალიციის იყო, კი ბატონო, ბლოკური სისტემით შევიდა, მაგრამ პრაქტიკულად იყო კოალიციური მთავრობა. იმიტომ იყო კოალიციური მთავრობა, რომ ერთი აქეთ გავარდა, წავიდა, თავის სახით წაიყვანა, მეორე წამოვიდა და დაიშალა, მიიშალა. ასე არის, ხო? ამიტომ პრაქტიკულად კოალიციის კი არ გამოვიდა კოალიციური მთავრობა თავისი შედეგით. ასე არ არის? შიდა შანტაჟის ელემენტები და შანტაჟის ელემენტები და ამიტომ თუ გვინდა საპარლამენტო მოწყობა, პარლამენტიც უნდა ავირჩიოთ ნორმალურად, ბარიერით მიმაჩნია რომ მაღალია, მე თვითონ მომსერვა როცა 7%-ზე ავწიეთ ბარიერი, მახსოვს ეს გააკეთა თავის დროზე პოლიტიკურმა ძალამ, მაშინ ასე იყო გახმოვანებული EDP აკეთებდა ამის ინიციირებას და მე სამწუხაროდ თვითონ დარჩენილი გარეთ არ ვარ გაეს ძალიან მახსოვს როგორი აქტიური მხარდამჭერი იყო მაშინ სააკაშვილის ხარს უჭერდა ირინა სარიშვილი და საბოლოოში ეს აღამოჩნდა ხაფანგი ეროვნული დემოკრატიისთვის. იმიტომ რომ ეს მაშინ ჟვანია ჭკვიანი პოლიტიკოსი იყო ამ კუთხით და ისე გააკეთა ყველაფერი, პრაქტიკულად ყველა გამოყარა, მაგრამ არ ვარგა. ამის რამის გაკეთებით ძალიან ბევრი პოლიტიკური ძალა ვერ შემოვიდა პარლამენტში. საპარლამენტო პარტია მაგალითად. თუ მთლიანად საპარლამენტო მმართველობა იქნება, სახალხო პარტიას ძალიან სერიოზული პოლიტიკოსები როგორ დარჩენილი იყო გარეთ, როგორი პოლიტიკოსები, როგორი საპარლამენტო მმართველობის პირობებში თქვენ ბარიერის დაწევას ემხრობით? რა თქმა უნდა. აუცილებლად და არანაირი გადანაწილება არ უნდა იყოს, განაწილდეს ისე როგორც იყო ყოველთვის ასე იყო და მაშინ დაალაგდება და რა უღი სამხელისუფლებას. ისინი ამბობენ რომ საამთავრობო კრიზისი შეიქმნება, რამდენიმე კვირის განმავლობაში ვერ დაკომპლექტდება მთავრობა. არ შეიქმნება. ისე პრინციპში კაცმა რა თქვა, საამთავრობო კრიზისი თუ შეიქმნა, მინისტრის მოადგილეები ვერ შეასრულებენ მოვალეობას. სამინისტროები ჩვეულებრივად მუშაობენ მანდ. არაფერი მინისტრები სანამ ახალი არ შეიქმნა მოვალეობის შეუსრულებლად და ეგრეთ ტყუილი აბუქებენ ხალხს და ატყუებენ. ასეთ რამე არ ხდება. გახსოვთ რამდენიმე წლის წინ იტალიაში კვირაში ერთი მთავრობა იწვევდა, მაგრამ ქვეყანა კი არ დაქცეულა. თუ მივდივართ ამ გზით, ასე გვინდა ჩვენ. თუ არა და უნდა იყოს ძლიერი საპრეზიდენტო სახელმწიფო. თუ მივდივართ, მაშინ ასე უნდა წახვიდე. და ეს საერთოდ ჯამში ალბათ ხალხს უნდა შეეკითხონ, საზოგადოებას უნდა შეეკითხონ. და დაინიშნოს რეფერენდუმი. რა თქმა უნდა და უნდა გითხონ, ჩვენ ასე გვინდა თუ ისე, ვიხდით ხო, იმიტომ რომ შეუძლებელია, ეხლა წერამე ბატონი რეზოს რო საუბრობდა, ხო, ეხლა ძალიან სერიოზული რეპლიკა იყო, იმიტომ რომ გარდამავალ პოლიტიკის განხილვა. ხო, გარდამავალდებულებებია მართალია ეს ნახსენებ, თუმცა პრეამბულაში უნდა დავით უსუფაშვილს რო ეს ყოფილიყო ჩანაწერი და იმაში
გამოსაჭრელია. ეს იცით რა არის, ეს ძალიან სერიოზული ის არის. მიხვდით? ეს ალბათ უნდა ხალხს უნდა გამოკითხო და ხალხს უნდა შეეკითხო, დაუჭერენ თუ არა მხარს და კარგია თვითონ ავტორებისაც კარგია, ვინც ახლა ამ კონსტიტუციას რო ქართული ოცნება მიიღეს, ეს არის ორჯერ კი ბატონო, მაგრამ მათთვისაც კარგია რომ ლეგიტიმაცია ექნებათ მეტი, მიხვდით ხო? ამიტომ ჯობია რომ ხალხს შეეკითხონ და ხალხის გადაწყვეტილება გაიეზიარონ და გაითვალისწინონ. არის ისეთი საკითხები, მაგალითად სახელმწიფო მმართველობის შეცვლა, ანუ ნახევრად საპრეზიდენტო იქნება საპრეზიდენტო საპარლამენტო მმართველობა, ამასთან დაკავშირებით პრეზიდენტის არჩევის წესი, ამ შემთხვევაში განისაზღვრება შემდგომ უკვე თუ საპრეზიდენტო იქნება ბუნებრივია პირდაპირ წესით აირჩევა პრეზიდენტი, საგარეო პოლიტიკის განსაზღვრა, მიწის საკუთრებასთან დაკავშირებული საკითხი და არის ქორწინებასთან დაკავშირებული საკითხი. ნუ ქორწინების საკითხთან დაკავშირებით რაც ძებს კონკრეტული პრობლემა არ იქნება. ეგ არ არის პრობლემა. დანარჩენზე სულ არის კამათი, ანუ საზოგადოება არ არის ერთსულოვანი. გეთახმებით. მე მგონი ბატონო საჭირო არის რეფერენდუმის გამართვა კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით. ახლა ბატონი რეზოს საუბრობდა თავის სატელეფონო იმაში და მე მგონი ეს ყველა საწუხებს. ახლა მე აქ ცხოვრობ რუსთაველზე და მე ბევრ ადამიანთან მაქვს ურთიერთობა, ვიცნო, ველაპარაკებ, ვესაუბრები. ახლა რა თქმა უნდა, ბევრი ჩამოდის ჩვენი ასე ვთქვათ ტურისტული იმის ქვეყნის ანახავად, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანია ჩამოსული, ვისაც აქვს უკვე კერძო საკუთრება. სახლებზე ავლაპარაკობ და ბინებზე, მიწებზე საუბარი. ეს არის ძალიან მძიმე რამე. დაუშვებელია და ჩვენ ასეთ რამე არ უნდა გავაკეთოთ. ალბათ კონსტიტუციური ჩანაწერით უნდა მოვახდინოთ ამის რეგულირება. იცით რა არის? უფრო მეტად იქნება დაცული. იქ წერია სხვათა შორის რომ ორგანული კანონი განსაზღვრავს. ეხლა ძალიან საინტერესო ერთი ორგანული კანონი არ არსებობს ამასთან დაკავშირებით. მიწის კოდექსი არ მიუღია პარლამენტს ძალიან დიდ ბოდიშს ორგანულად ვერ ვიტან მთელი ჩემი ახალგაზრდობიდან. იმიტომ რომ ორგანული კანონს არ ფიქრობ და მე რასაც უნდა შეგით იმ ორგანოებით აკეთებენ ყველაფერს. არ ვარგა. ცუდია, არ შეიძლება. კონსტიტუცია არის ყველაზე მაღალი იერარქიული და მოდი კონსტიტუციაში ჩავწეროთ. როგორც ერთი საკითხი, მეორე, მესამე და ერთხელ და სამუდამოდ და ნუ ვიჩქარებთ, რატო ვჩქარობთ ამ კონსტიტუციის ასე სწრაფად მიღებას? რა გვაჩქარებთ, მაინტერესებს. განვიხილოთ, ორშენიაზე უნდა განვიხილოთ და მოიგონეს. რომელსაც არის უკვე პრეზიდენტის არჩევნები და უნდა განსაზღვრონ ეს საკითხი. ეჩქარება ძალიან. იცით რა არის ახლა მომავალ პრეზიდენტის არჩევნები არის მომავალი წლის ოქტომბერში და მანამდე იცი ამდენი წყალი ჩაივლის ადამიანი და ნუ ვიჩქარებთ. მოდი რა გავაკეთოთ ისე რომ აღარ გამიხდეს ეს მე თავში სათქმელი, თორე აი 95 წლის კონსტიტუცია ხო პრაქტიკულად ჯერ ერთი ის რაც გამსახურდია ხელისუფლების დროს მოხდა 21 წლის კონსტიტუცია გაცილებით უკეთესი იყო და გაცილებით მართლა დემოკრატიული და კარგი იყო, ის ჯობდა. მე ამაზე უარესი ვარიანტი მივიღეთ, ჩვენ რომ მივიღეთ 95 წელს ხო იმერის პარლამენტში ეგ წოდებული რთული იყო, მაგრამ აუცილებელი იყო. მე ამის შემდეგ ნაციონალურ მოძრაობის დროს მოხდა საშინელი ამისულებები. მე შემიძლია ერთი ისტორიული რამეც გითხრა თუ გაინტერესებს თუ გაგრო. ჩვენ 100 დღე დავგვაბრუნეს პარლამენტში ვარდების რევოლუციის მერე. მე ცხადია ახლა ბოიკოტი არ გამომცხადებია, იმიტომ რომ ვიცოდი რომ სერიოზული გადაწყვეტილებები იქნებოდა და ვიჯექი დარბაზში შოულებდა თავდიოდი რა ის თვეები. და მახსოვს ზურაბ ადეიშვილი თუ უსმენს ალბათ და აინტერესებს მოусმენს ან ვანო თუციხეში უსმენს გაიხსენებს ვანო ესე იგი მერაბიშვილი ადეიშვილის მუშტებს ურტყავდა ვანო მერაბიშვილი რა ასე რომ გამიკვირდა იმიტომ რომ ეხლა ძალიან სიმპათიური და წესიერი ბიჭი იყო ეს ადეიშვილი ჩუმიც არის არაფერს არ უჩავდა მუშაობდა არავის არ უშავდა და მუშაობდა და ნაწოს ჩავდა რომ დაამთავრა ამ ლაპარაკი ვანო წავიდა დაღუძახი მოდი რა მეთქი და მოვიდა და მე ვთქვა რა ხდება მეთქი რა ბატონო კობაო დაჯდა ეს და შეწუხებულა მეთქვა ისეთ კონსტიტუციაში ისეთ ცვლილებებს თავაზობენ რომ ამის გაკეთება არაფერ არ შეიძლებაო და მე ვთქვა რომ მე ნუ გამოიტანა მეთქი და არა ისე იმუქრებოდა რაზე იმუქრება მეთქი და ასე თქვაო რომ ვინცო არ მისცემს ხმასო დავიჭერს უყოლასო და რა თქვია მეთქი რა თქვია დაიჭერს მაშინ უშიშროების საბჭოს დივანი იყო არა და რა ვლასტი ეხ მეთქი ბიჭო ეს ვეუბნები რა ხო და ეხლა ესე პატარები იყვნენ ჩემთან მაინც ეხლა სხვანაირად როგორ დაველაპარაკებოდი ხო და ისო უშიშროების საბჭოს ძინო დანიშნო დღესო მიშამო და ძალიან დიდი ძალოფლება აქვს და ისინი ჩააბარა რაღაცები და ნუ აი ასეთი რაღაცა მოხდა და მაინც აიძულეს და მაინც მოხდა ცვლილებები და მივიღეთ კატასტროფული და იმის მერე რამდენჯერმე ცვლილებები იყო ესე იგი ზოგს მეგობრისთვის წევდნენ დაბლა ასაკს ზოგს ამის გამო და ნუ პრაქტიკულად გააბახეს რა ასე თქვა კონსტიტუცია ეხლა მაინც მივიღოთ ნორმალური კონსტიტუცია რომ დედა არ გვაგინოს ჩვენ მომავალმა თაობამ ნუ გავაკეთებთ ნუ ვიჩქარებთ დავსწრეთ მოვილაპარაკოთ მოვითათბირო და კონსენსუსით
რო იძახიან ჩვენ მოქალაქეები შევთანხმდით ჩვენ მე და თქვენ არა ვართ მოქალაქეები ბატონო ბონდო ერთი სიტყვის უფლება არა გვაქვს ჩვენ ამიტომ პლებისციტით თუ რეფერენდუმით ვენს გამოხატოთ ჩვენ ისა და თქვათ რომ იცი და რაღაც ეს ხალხის საზოგადოება ძალად ჩააგდეს და რაღაცა მაინც პატივისცეს და შეეკითხეს ამიტომ ვიჩქერებ ჩემი მოწოდება არის რა რომ უფრო კონსტიტუციურად და კარგად გავაკეთოთ ეს ესე იგი თქვენ გარკვეულწილად ეთანხმებით ბატონ ირაკლი კობახიძეს მოსაზრებაში რომ გასაფუჭებელი არსებულ კონსტიტუციაში არაფერი არ არის ის წინააღმდეგობაშია კონსტიტუციური სამართლის პრინციპებთან. ნუ ისეთი ცვლილებები დაახლოებით კი აი ახლა მოქმედი კონსტიტუცია რომ ნახოთ მე ირაკლიც ვეთანხმები რომ ნახოთ მოქმედი კონსტიტუციაში იმდენი ურთიერთგამომრიცხავი ისეთი წერი აი როგორ არის იგრძნობა რომ აი თუნდაც აი ესეთი ობივატელისთვის ახლა მე რო ვარ რომელიც არა ვარ კონსტიტუციონალისტი და უყურებს და უსვენს რომ ირონიულად ამბობთ ამ სიტყვას რომ ბატონო მონდო რა არის რომ აი დღეს ეს დამჭირდა და აქ გავაკეთეთ ცვლილებები ამ დროს კონსტიტუცია ხო ერთი ორგანიზმია აი როგორც ჩვენ ორგანიზმი ხო ერთმანეთთან არის მემული და აი ახლა ეს ახალგაზრდა კაცი ცდილობს რომ ეს დაალაგოს გამოვიდეს მაგრამ იცი რა ნუ გაურბის ნუ ეშინია რომ დაუშვათ სხვა პარტიები მეტმანდატს მიიღებენ იმუშაონ ხალხს საქმე გაუკეთონ და შეიძლება პერსპექტივა შეუქმნას 60% აიღო ღმერთმა მოაყოლოს არ უნდა სხვისი ბატონო მონდო სხვისი არ შეგერგება რაც არ გერგება არ შეგერგებაო და არ უნდა ეგეთი რამე რა ბატონო კობა ჩვენ ცოტა დრო დაგვრჩა გადაცემის დასრულებამდე და საგარეო პოლიტიკის განსაზღვრასთან დაკავშირებითაც უნდა გკითხოთ უნდა ჩაიწეროს თუ არა ეს და ეს შექმნის თუ არა ჩვენს მეზობლებთან პრობლემას ანუ ჩვენი შიდა პრობლემების ქვეყნის გაერთიანების რაც ძალიან მნიშვნელოვანია და გზაზე წინააღმდეგობას ხომ არ შეგვიქმნის ამგვარი ჩანაწერი ეხლა რაში ეცით საქმე აი წერა ნაწილობრივ უპასუხი ამას მაგრამ კიდე მინდა აი ამ კუთხით მაინტერესებს ეს თემა რა ძალიან პრაგმატულად შევხედოთ ეხლა ვის შეიძლება პრობლემები შეექმნას საგარეო რა თქმა უნდა დიდი რუსეთი ჩვენი ჩრდილოელი მეზობელი რა რუსეთს ეხლა ჩავწეთ თუ არ ჩავწეთ რუსეთი ჩვენ არასოდეს ჩვენ ტერიტორიებს არ დაგვიბრუნებს ეგ არის გამორიცხული უნდა მოხდეს ძალიან სერიოზული ზეწოლა საგარეო ზეწოლა მსოფლიო მასშტაბით უნდა იყოს ზეწოლა აი რაც ეხლა რაც მოხდა აი ამერიკის პრეზიდენტის ხელმოწერით აი ეს გადაწყვეტილებები რაც მიიღეს ხო ეს არის ჩვენ მემგორი აი ჩვენ უკანასკნელი წლების განმავლობაში ქართულ დიპლომატიას ასეთი წარმატებები არ ქონია და ოჩახ პირველად არის ამერიკის კონგრესის არაუნი რომელიც სამინისტრო საელჩოს ძალიან დიდი მადლობა მე როგორც ერთი მოქალაქე ვეუბნები რომ ასეთი კარგი ჩანაწერი მოხდა ჩვენ ტერიტორიებს არავინ არ დაგვიბრუნებს ბატონო ბონდო ამერიკის გარეშე გავახილოთ და ამერიკის გარეშე ჩვენ არავინ არ დაგვიბრუნებს და ევროპის გარეშე არავინ არ დაგვიბრუნებს და ამათი ზეწოლის პირობებშიც რუსეთი კატეგორიულ წინააღმდეგი იქნება ნურავის ნუგონია რომ ჩვენ გავიქცევთ რუსეთში ფეხბურთს გავიგებთ და რუსეთი ამას დაგვიბრუნებს გამორიცხული ასეთი რამე და რაც შეეხება ჩანაწერს მე მგონი რომ ამ ჩანაწერით აი იმიტომ თქვი რომ ხალხს უნდა საზოგადოებას უნდა შეეკითხონ ჩვენ მოსახლეობას მე არ მაქვს უფლება რომ მე ამაზე ვთქვა რომ ეს კარგი იქნება ან ცუდი მე ამას ჩემ თავს ამის უფლებას არ მივცემ მე ამის უფლება მოსილება არ მაქვს მაგრამ რეფერენდუმში თქვენ ხო მიიღეთ მაგრამ მე მიმაჩნია რომ დიახ როგორც გითხარით მე მიმაჩნია რომ საზოგადოებამ გადაწყვეტ აი როგორც დატოზე იყო გასვოთ რეფერენდუმი დიახ გაკეთა აი ესეთი გამოქვეყნდა თუ იტყვი ჩვენი მოსახლეობის უმრავლესობა რომ იცით ჩანაწერი გაკეთება და მაშინ ვერავინ ვეღარ ილაპარაკებს ეს ხო არ არის ერთგვარი მინიშნებაც იმის თაობაზე რომ საქართველოს საგარეო პოლიტიკური ორიენტაცია არის ევროატლანტიკური სტრუქტურებისკენ სწრაფვა ევროატლანტიკური სივრცისკენ აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის გარეშე. ეს ხო არ არის გარკვეული მინიშნებაც, იმაზე რომ დანარჩენი საქართველოს წავა ნატოსკენ და ევროკავშირისკენ, ხოლო აფხაზეთი და სოხუმი და ცხინვალი სამწუხაროდ არ არის. ორი დღეს ცნობილი რუსი იყო აქ ჩამოსული და წავიდა და ისეთი განაცხადი გააკეთა, ისეთი თავხედური განაცხადი გააკეთა ამ კაცმა, რომელსაც მე პირადად ვიცნობ, რომ შეეგუეთო რა, იმის გარეშე უკეთესად იქნებით, რომ წარმოუდგენელი თავში ჩარტყმა იყო. ანუ ასე ფიქრობს მთელი რუსეთის პოლიტიკური ელიტა, სამხედრო ელიტა, ყველა ასე ფიქრობს. ამიტომ ჩვენ გვაქვს ალტერნატივა გარდა იმისა, რომ ჩვენ წავიდეთ და დანარჩენი საქართველოს მაინც რომ გადავარჩინოთ და შევინარჩუნოთ კიდევ ზედმეტი ოკუპაციისაგან, რომ ჩვენ არ წავიდეთ და ამ დასავლურ იმებს. უბრალოდ აქ არის ერთი მომენტი. არ მოგვატყუონ ჟარგონულად ვეთქვი უკაცრავად მაყურებელთა არ გადაგვაგდონ როგორც 2008-ში გადაგვაგდეს არ გადაგვაგდონ თორე ჩვენ არ აქვს ალტერნატივა გარდა იმისა რომ დასავლეთის სახელმწიფოებმა მხარი დაგვიჭირონ და თორე და ამ მიმართულებით გარკვეული მხარდაჭერა გვაქვს ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულება ვიზა ლიბერალიზაცია და შეერთებული შტატების ძალიან სერიოზული მხარდაჭერაც გვაქვს კი კიდევ ერთხელ გეუბნებით რა მე როგორც ერთი რიგითი ქართველი გეუბნებით რომ თავისუფლება ყველაზე
ყველაზე ძვირფასია ჩვენთვის, ჩემი სახელმწიფოს, ჩემი ქვეყნისთვის, ჩემი ხალხისთვის და ნუ რავინ მოფიქრობს და ნუ რავინ უიფიქრებს, რომ იცით რა, წავიდეთ რუსებს დაუწვეთ და იქნებ მთელი ტერიტორია ერთი ნაწილი. ეს თავის მოტყუებაა და თან ძალიან თუნდაც მოტყუება. ამბობენ, ვიღაცებს უნდა, მაგრამ იცი რა, მე იმ ბიჭებთან ერთად ვივძოდი, ვინც ათასობით ხალხი ჩაიხოცა აფხაზეთში, სამაჩაბლოსი. ეს ტყივილი ჩვენ ყველას ერთად ვგავ, ჩვენ ერთად გავიარეთ, ჩემი მეგობრები უამრავი დაიხოცა. ვის ამდენი გაჭერება, ამდენი უბედურება გაიარა ჩვენმა ხალხმა, ამდენი, რა ვიცი, სისხლი, ოფლის, ყველაფერი დაიღვარა, ცხრემლი. რა, დავდგეთ და კიდე ჩავბარდეთ? მე მაგალითად კატეგორიულად წინააღმდეგი ვარ. ეგ არის კატეგორიულად წინააღმდეგი ვარ, რომ ასეთი რაღაცაზე წავიდეთ. ამიტომ მე მგონია, რომ ჩვენ ერთადერთი გზა მაინც არის დასავლეთი და დასავლეთთან ურთიერთობა, მაგრამ მაინც ხალხს უნდა ვკითხოთ ეს ჩანაწერი ვიდრე გაკეთდება. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგბრძანებისთვის. ბატონი კობა ამირხანაშვილი, საქართველოს პარლამენტართა პალატის თავმჯდომარე, სტუმრობდა ობიექტივის ღამის სტუდიას. ბატონი კობა, ძალიან კარგი მისაუბრენ. ცოტა ემოციების უკაცრავად კიდე შევხვდებით, მე იმედი მაქვს, რომ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ბატონი ირაკლი კობახიძე გაითვალისწინებს, ასე ვთქვათ, გაიზიარებს ჩემს ინიციატივას, თუმცა ეს ინიციატივა პარლამენტართა პალატას ჰქონდა უკვე აქამდეც და ჩემი ინიციატივა ის, რომ საყოველთაო სახალხო განხილვის ფარგლებში გამართოს შეხვედრა პარლამენტის ყოფილ პარლამენტების წინამოწვევის პარლამენტის წევრებთან და მათთან ერთადაც განიხილოს კონსტიტუციის გადასინჯვის პროექტი. დიდი მადლობა ბატონო კობა სტუდიაში მობრძანებისთვის. მე ჟურნალისტი ბონდო ბძინარაშვილი ვარ. კარგად გრძანდებოდეთ.